თბილისი ფარსის სატრანსპორტო ხაზი არ არის სულად დაფრთული. მისი ამოქმედება ამ წელს გაქრული დათქმა, მცირე დათქმა და მოსალოდნელი არის, რომ მომდევნო წლებში უფრო მეტად უნდა გაზრდილიყო, ასე ვთქვათ, ამ სარკინიგზო ხაზის პოტენციალი და მისი დაფრთულობა. ვარაუდობ, რომ არ უნდა მოველოდეთ დიდი ან მასშტაბური ტიპის ტრეთ, რომლის დანაკარგს ბათაქამდე გადის მაგალითად საქართველოს ტერიტორიაზე, იმ შემთხვევაში, თუ აღდგება სატრანზიტო კორიდორი აზერბაიჯანსა და ნახიჩევანს შორის, რომელიც თავის მხრივ დაუკავშირდება შემდეგში.